ვარ ბუთუზი ზივაზე თბილისის დინამოს ფეხბურთელი და წარმოვიდგენთ ჩემს ოცნების გუნდს. დავაყენეთ 3-4-3 ტაქტიკას. კარში ჯანუჟი ბუფონი, რადგან ფიქრობ რომ საუკეთესო მეკარეა, 41 წლის არის ის ძალიან მაღალ დონეზე თამაშობს. დაცვის ცენტრში დავაყენეთი სამცველს პირველ სერხიო რამოსი, რომელიც დღესდღეობითაც თამაშობს და ფიქრობ რომ უკვე ლეგენდარული ფეხბურთელია და ლეგენდარული მცველია. ასევე მას შეუწყვილებდი მალდინის, რომელიც იტალიურ ფეხბურთის ალბათ საუკეთესო მცველი არის და ასევე ფაბიო კანავაროს, რომელიც 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე უმაღლესი დონე განახა, თუ როგორ უნდა ითამაშოს ცენტრალურ მცველად და ასევე დაინსახურა ოქროს ბურთი. ნახევარდაცვაში დავაყენებდი ხავის და ინიესტას დუეტს, რომლებმაც მართლაც დაუვიწყარი წვლები გვაჩუქეს ფეხბურთის მოყვარულებს. ასევე დავაყენებდი მათ გვერდით რონალდინიოს, რომელიც ფეხბურთის ჩემპიონი, ფიქრობ რომ ფეხბურთის ჯადოქარია, იმიტომ რომ მოედანზე შოუს ჰგავდა, ძალიან ამას ანახაობას ვთავაზობდა. ასევე ნახევარდაცვაში დავაყენებდი ფრანგიდან ლიონელ მესის, რომელიც ჩემი აზრით არის ფეხბურთის ღმერთი, ხოლო წინ რაც შეეხება შემდეგ ხას ცენტრალურ თავდამსხმელად ბრაზილი რონალდოს, ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო თავდამსხმელი არის და ვფიქრობ რომ ის მაგალითს უნდა გაიზარდონ თაობები. მის გვერდით დავაყენებდი ასევე კრიშტიანო რონალდოს, რომელიც გოლების მანქანა არის დღესდღეობით, საუკეთესო ფეხბურთელია, ასევე სპორტსმენია და მაგალითია იმის თუ შრომით როგორ უნდა მიაღწიო წარმატებას. და ასევე გამოყოფდი ტიერი ანრის, რომელიც ჩემი აზრით საფრანგეთში და თვითონ ევროპაშიც საუკეთესო ფეხბურთელი იყო, როცა თამაშობდა წვრთნელად, ვიტყვი ზინედინ ზიდანს, იმიტომ რომ ზედიზედ სამჯერ მოიგო რეალთან ერთად ჩემპიონთა ლიგა. მისი ფეხბურთელებშიც ჩაწერა შეიძლებოდა, იმიტომ რომ ის გენიალური ფეხბურთელი იყო, თუმცა ჩვენ და ფეხბურთელებს ერთად ვერ დავაყენებდი, ამიტომ გამოვარჩევ მას წვრთნელად.